ლომბარდებისთვის თამაშის წესები იცვლება მათ ავტომანქანების და უძრავი ქონების და ლომბარდება ეკრძალებათ. ინიციატივა ფინანსთა მინისტრ მამუკა ბახტაძეს ეკუთვნის. მინისტრის მთავარი არგუმენტი ისაა, რომ ლომბარდები ჭარბვალიანობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. სტატისტიკის მიხედვით, ბოლო წლებში მათ მიერ გაცემული სესხების ოდენობა მნიშვნელოვნადაა გაზრდილი. იმ შემთხვევაში, თუ ლომბარდებს საქმიანობა შეეზღუდებათ, მფლობელები მათ დაკეტვას ან შავი ბაზრის გააქტიურებას არ გამორიცხავენ. მომიწია მანქანის და ლომბარდება, გადამიხადეს $1700. გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ მე მომიწია $3200-ის დაფარვა. ანუ თითქმის ორმაგის გადახდა მომიწია. პრობლემაზე, რომელიც თითქმის ყველასთვის კარგად ნაცნობია, საუბარი ღია დაარსურთ. გამონაკლისი ერთ ჩვენი რესპონდენტია. პირობითად მას გიორგი დავარქვით. გიორგი ყვება, რომ მას კონკრეტულ მომენტში თანხა სჭირდებოდა, რომელიც არ ჰქონდა. სესხი არც ბანკებმა მისცეს. ლომბარდი კი მისთვის გამოსავალი აღმოჩნდა, თუმცა მხოლოდ დროებით. თავიდან ნამდვილად მიყირდა რა თანხას გამოვიტანე, მაგრამ დრო რო გადის, მე უკვე წნეხში ხვდები საპროცენტო განაკვეთ, თითქმის წარმოიდგინე 60% თითქმის მანქანის ღირებულების, რასაც გაძლევენ ორმაგზე ხდი. ძალიან ადვილად დაკარგა, აი წარმოიდგინე რომ ერთი თვე დაგაგვიანდა, ჯარიმას გაკისრებენ, მერე ის ჯარიმაც თუ ვერ გადაიხადე, მერე მიდის უკვე სხვადასხვა ინსტანციებში და ხდება ამის გაპრობლემება, ხდება მანქანის დაყადაღება. და საბოლოო ჯამში ჩამოგართვენ ამ მანქანას. ასეთ ისტორიებს ხშირად მოისმენთ. ჩვენს რესპონდენტს გაუმართლა და ლომბარდიდან ავტომობილის გამოხსნა შეძლო. თუმცა სხვა შემთხვევაში მოქალაქეები საპროცენტო განაკვეთებს ვეღარ იხდიან და საკუთრებას ღირებულებაზე ნაკლები თანხის სანაცვლოდ კარგავენ. ლომბარდები საქართველოში გადაიქცა გარკვეულწილად იმ ჭარბვალიანობის მთავარ პრობლემად, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ლომბარდების პრობლემის მოგვარებას ფინანსთა მინისტრი რეგულაციებში ხედავს. უფრო კონკრეტულად, მამუკა ბახტაძე ავტომობილებისა და უძრავი ქონების, ეგრეთ წოდებული დალომბარდების აკრძალვის ინიციატივით გამოდის. ამბობს, რომ საკითხზე კონსულტაციები მიმდინარეობს. რეგულაციები კი მისი თქმით მაისში უნდა ამოქმედდეს. სამწუხაროდ, რეგულაციების არარსებობამ წაახალისა ძალიან არაჯანსაღი ურთიერთობები ლომბარდებსა და ჩვენს მოქალაქეებს შორის, განსაკუთრებით იმ ნაწილში, რაც შეეხება ავტომობილებისა და უძრავი ქონების ეგრეთ წოდებულ დალომბარდებას. შესაბამისად, ლომბარდებს უნდა აეკრძალოთ როგორც მანქანების, ასევე უძრავი ქონების მიღება. მათ საქმიანობის სფერო უნდა იყოს მკაცრად განსაზღვრული. ვის არ მიმდინარეობს კონსულტაცია, რა წილი უკავიათ ჭარბვალიანობის წარმოქმნაში ლომბარდებს და როგორ განისაზღვრება მათი საქმიანობის სფერო? კითხვებით ფინანსთა სამინისტროს მიუმართეთ, თუმცა დამატებითი განმარტებები უწყებაში აღარ გაუკეთებიათ. Ну, ზოგადად ინფორმაცია მოგვეწოდეს კი ყოველს. ახალი რეგულაციის იდეის შესახებ ლომბარდების ბაზარი ინფორმირებულია, თუმცა ამ თემაზე საუბარი უმრავლესობას არ სურს. ნაწილი კი კომპანიების დახურვას ან შავი ბაზრის პრობლემას არ გამორიცხავს. დაიხურება, რა თქმა უნდა, თუ აღარ ჩააბარებენ, აღარ იქნება. ეს გამოიწვევს შეუქცევად პროცესებს. მოსახლეობის ძირითადი რაოდენობა ისე და ისე მიაკითხავს კერძო მოახშებს. განსხვავებულია მოქალაქეების შეფასებები. ქრონიკამ შეკითხვა 4 შემთხვევით ჩერჩეულ რესპონდენტს დაუსვა. არ უნდა ეკრძალოს მარაკნას იმას, სხვა გამოსავალი თუ არ აქვს. თავის საკუთრებას ალომბარდებს რა. ესე იგი იმას ნამდვილად უჭირს. ის როგორ რა? თქვა უნდა ალბათ 50-50 რა. როდესაც ფული მჭირდებოდა, ჩავაბარე, კარგი იყო ჩემთვის. ცოტა გამიჭირდა, მაგრამ გამოვიტანე. აი, ვერ იტყვირო, აი, ხელგასმით მოვშალოთ. კარგი იქნება, თუ მართლაც აკრძალავენ მაგას, იმიტომ რომ მართლა ძალიან უჭირს ხალხს. საქსტატმა ლომბარდები ორჯერ, 2013 და 2017 წლებში გამოიკვლია. 2013 წელს 1031 ლომბარდი იყო რეგისტრირებული, 2017-ში 875, ანუ 156-ით ნაკლები. თუმცა 4 წელიწადში 310 მილიონიდან 405 მილიონამდე გაიზარდა მათ მიერ გაცემული სესხების ოდენობა და გაორმაგდა ლომბარდების საბალანსო მოგებაც.